მოგესალმებით რადიო პალიტრისა და პალიტატივის ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს მეორე გიორგი კალანდაძე დღეს საქმე წარმოგიდგენთ მთავრობამ პროგრამაში აწარმოე საქართველოში ცვლილება შეიტანა ეღლუჯას მთაზე აშენდება ტურისტული კომპლექსი საქართველოს დეპოზიტების დაზღვევის სისტემას ამოქმედებს ტრადიციულად სანამ ჩვენ მთავარ თემაზე გადავალთ ჩემი კოლეგა ემატო ხეშული გაგვესწრებს თუ რაზე ამახვილებს ყურადღებას ამჟამად BPN ეს პოპულარული ბიზნეს სააგენტო ემაგისმენტ მოგესალმები გიორგი მოგესალმები ჩვენ სტუმარს და ჩვენ სვენასა და მაყურებელს საკმაოდ საინტერესო ინიციატივა გაჟღერდა ეს არის კერძო ინვესტორის პროექტი რომელიც გულისხმობს გარდაბანში იალღულჯას მთაზე ტურისტული კომპლექსის მშენებლობას საერთო ჯამში ამ პროექტისთვის 30 მილიონი დოლარის ინვესტიცია დაიხარჯება პროექტის ფარგლებში აშენდება 200-ნომრიანი სასტუმრო და 8 კოტეჯი ზოგადად კი შეიძლება ითქვას რომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 70000 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო მიწა ინვესტორმა 525000 ლარად შეიძინა გათვალისწინებულია რომ ინვესტიცია 2 წელიწადში განხორციელდება და 130 ადამიანს დაასაქმებს ჯამში. საკმაოდ საინტერესო ინიციატივის შესახებ გახდა ასევე ცნობილი პროექტის მუშაობა უკვე დაიწყო. ეს არის დეპოზიტების დაზღვევის პროექტი. პროექტში ჩართულები არიან მთავრობის, ასე ვთქვათ, ფინანსური გუნდი და ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც იქნება ამ გუნდის წევრი. საინტერესოა რომ ზოგადად დეპოზიტების დაზღვევის შემთხვევაში მცირე დეპოზიტარები დაცულები იქნებიან ეკონომიკაში სხვადასხვა რყევებისგან, საკმაოდ აპრობირებული პრაქტიკაა და დანერგილია ესეთი სისტემა სხვადასხვა ქვეყანაში. შესაბამისად, ჩვენთვისაც უპრიანი იქნება, რომ ჩვენც ვიყოთ ამ ქვეყნების ჩამონათვალში და ასევე აღსანიშნავია, რომ ამას გვავალდებულებს ევროკავშირთან ღრმა დაყოლისმომცველი ვაჭრობის ხელშეკრულება. ევროკავშირი საქართველოს 44.5 მილიონი ევროს გრანტს გამოუყოფს. ეს გრანტი მთლიანად მიმართული იქნება ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის და იმისათვის, რომ მოხდეს მთლიანად ადაპტირება ამ კერძო სექტორის ისევ და ისევ CFTI-ის მოთხოვნებთან. ესეც ვფიქრობ, რომ საკმაოდ აქტუალური და დროული გადაწყვეტილება, დროული დახმარება შეიძლება ასე ითქვას. და ბოლო ინფორმაცია, რომელსაც BPN-ი ამახვილებს ყურადღებას, თუმცა ეს ყველაფერი არ არის და დეტალურად ქვეყანაში მიმდინარე ბიზნეს და ეკონომიკურ მოვლენების შესახებ თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ საიტზე BPN-ში. ფულადი გზავნილების მოცულობა არის შემცირებული. გასული წლის დეკემბერში 2013 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით ფულადი გზავნილების მოცულობა ქვეყანაში 24.9%-ით არის შემცირებული. მე მხოლოდ შემიძლია გითხრათ, რომ აღნიშნულ პერიოდში, ანუ 2014 წლის დეკემბერში საქართველოში დაახლოებით 116 მილიონი ამერიკული დოლარის ფულადი გზავნილი შემოვიდა საქართველოში, რაც დაახლოებით 28 მილიონი დოლარით ნაკლებია 2013 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. წლებია უკვე არ იცვლება იმ 10 ქვეყნის ჩამონათვალი, საიდანაც ყველაზე მეტი ფულადი გზავნილი შემოდის საქართველოში, პირველ ადგილს ისევ რუსეთი და საბერძნეთი ინაწილებენ. შემიძლია გითხრათ, რომ ეროვნული ბანკის ცნობით 2018 დეკემბერში საქართველოდან საზღვარგარეთ დაახლოებით 20 მილიონი ასე ვთქვათ, გადაგზავნა მოხდა, გიორგი. ემა, რა შეეხება რუსეთის თემას, რუსეთი და საბერძნეთი, ხო, დღეს ეს ორი ქვეყანა, სადაც არც ერთგან უხინთ და არც მეორეგან პირიქით რუსეთში ეკონომიკურ მდგომარეობა პირიქით გავარესებულია. მე შემიძლია გითხრა გიორგი, რომ ყველაზე დიდი წილი შემცირებისა, ანუ აღნიშნეთ ხო, რომ დაახლოებით 25%-ით არის შემცირებული ფულადი გზავნილების მოცულობა სწორედ ამ ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური ზოგადად კრიზისული რუსეთში, დიდწილად რუსეთში კრიზისული მოვლენების გამო სწორედ ამას შემცირა ეს გზავნილების მოცულობა. ძალიან სამწუხაროა. დავდოთ მოვლენებს და ჯერ გადავიდეთ უკვე საქართველოში რა ხდება. საქართველოში კი სამთავრობო პროგრამაში აწარმოეს საქართველოს შევიდა ცვლილება გუშინ მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ. გაკეთდა განცხადება, რომლის თაობაზეც როგორც გაირკვა ბანკის მიერ დამტკიცებულ პროექტებში, საბანკო ინსტიტუტების მიერ მოთხოვნილ საგირავნო უზრუნველყოფაში, სახელმწიფოს მხრიდან არსებული 30% პროცენტიანი თანაგარანტია გაიზარდა 50%-მდე, როგორც
როგორც მთავრობაში თქვის, ცვლილება არ გამოიწვევს მეტარბების მთლიანი პარამეტრების ან ვალდებულებების ზრდას, თუმცა მცირე და საშუალო ბიზნესს მისცემს შესაძლებლობა ჩაერთოს არსებულ პროგრამაში. ეს არის ოფიციალური განცხადება, რომელიც გაკეთდა გუშინ და უფრო მეც ალბათ როგორც ამ, ასევე ბიზნეს სტიმულირების სხვა ინიციატივებზე ჩვენ დღევანდელი სტუმარი გვეტყვის წარმოგიდგენთ ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ქეთევან ბოჭორიშვილს. მოგესალმებით ბატონო ქეთი. და დიდი მადლობა პირველში რომ მოგწადით ჩვენთან და რა თქმა უნდა ველოდები რომ დაგვირეკავთ და თქვენს მოსაზრებებს გაგვიზიერებთ ან დასვათ შეკითხვებს 2017 139 ან 2018 139 ან დატოვოთ თქვენ შეკითხვებს პალიტატივის ვებგვერდზე 3W პალიტატივი წერტილი G. უპირველეს ყოვლისა ამ ინიციატივის შესახებ, რატომ დადგა დღის წესრიგში 30%-ის 50%-ამდე გაზრდა, ეს ერთი და მეორე შეეცვლება თუ არა ამ ცვლილებიდან გამომდინარე რამე მათ ვინც უკვე მონაწილეობს პროექტში და ნუ შესაბამისად მათი თანაგარანტია მათ აქვს მთავრობიდან 30%. გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის და აწარმოე საქართველოს პროგრამაში უფრო დეტალურად ინფორმაციის გავრცელების შესაძლებლობაში. მინდა აღნიშნო, რომ პირველ რიგში აწარმოე საქართველოში სამთავრობო ინიციატივით უკვე ივნისის თვიდან ხორციელდება და დღეის მონაცემებით უკვე ამ პროექტში ჩართულია 59 ბენეფიციარი, რაც ნიშნავს, რომ შემდეგი 2 წლის განმავლობაში 59 ახალი საწარმო შეიქმნება, სადაც მინიმუმ განხორციელდება 130 მილიონ აშშ დოლარზე მეტი ინვესტიცია და დასაქმდება სავარაუდოდ 4000 პირდაპირი დასაქმება იქნება 4000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება, თუმცა რა პირდაპირ კიდე გამოიწვევს დამატებით ეფექტებს. მინდა ასევე განსაკუთრებულად გამოვყო 2015 წლის პირველი 2 კვირა, სადაც თითქმის 1000-მდე ახალი საწარმოს პროექტი დაამტკიცა ბანკმა თუ ქონების მიმართულებით და საკმაოდ მაღალია აქტივობა მეწარმეების კუთხით და ნამდვილად ნიშანდობლივია, რომ თუნდაც 59 ახალი საწარმოს შექმნა სულ რაღაც ნახევარი წლის განმავლობაში ჩაეყარა საფუძველი. აქვე მინდა აღნიშნო, რომ სადაც კონკრეტულად პროგრამის ასევე დეტალებზე ვისაუბრებთ, ჩვენ გვაქვს მუდმივი ორმხრივი ურთიერთობა მეწარმეებთან და ყოველთვის ვღებულობთ, ესე რომ ვთქვათ, კომენტარებს, რა ეს პროგრამა უფრო მორგებული და უფრო ხელსაყრელი იყოს მეწარმეებისათვის, რადგან ისევ და ისევ მინდა გამოვიდა, რომ ეს პროგრამა არის კონკრეტულად მეწარმეებისათვის და მათი ხელშეწყობისათვის. გამომდინარე იქიდან, რომ მეწარმეებს ორი დიდი პრობლემა აქვთ, როგორც წესი, როდესაც ფინანსებზე ხელმისაწვდომებაზე გვაქვს საუბარი, ეს გახლავთ პირველი სესკის პროცენტის, ესე რომ ვთქვათ, მაღალი პროცენტი და ეს იცით, რომ ჩვენი ერთ-ერთი პროგრამის ნაწილი არის სესკის პროცენტის თანადაფინანსება და მეწარმეობის სააგენტო ჩვენ ვაფინანსებთ დაახლოებით 10%-ამდე, რაც აძლევს მეწარმეს საშუალებას 0-დან 3%-ამდე სესხის დამტკიცება გააკეთოს, ხოლო მეორე ეს გახლავთ უძრავი გირაუს უზრუნველყოფის წარმოდგენა. თავდაპირველად სახელმწიფო 30%-ის ოდენობის რისკის ფარგლებში შევედით, თუმცა გამომდინარე პროექტებისა ჩვენ ვთვლით, რომ სახელმწიფოს შეუძლია 50%-ის რისკის აღება, რაც გაუადვილებს დამატებით იმ მეწარმეებს, ვინც ეს ამ კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებდა და რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო შესაძლებლობას მოგცემს, კიდევ უფრო მეტი პროექტის დაფინანსება განვახორციელოთ ისევ და ისევ კომერციული ბანკების მეშვეობით. ეს რაც შეეხება პირველ კომპონენტს, ხოლო მეორე კომპონენტი თქვენ გახლავთ, ეს არის ქონების უზრუნველყოფის ნაწილში, ანუ ქონების მართვის თუ მეწარმე განახორციელებს დღევანდელი ღირებულების 4-მაგი ოდენობის ინვესტიციას რეგიონებში, ხოლო 6-მაგი ოდენობის ინვესტიციას უკვე გადაეცემა ქონება სიმბოლურ ფასად, რათა 2 წლის განმავლობაში მან ასევე შექმნას ახალი საწარმო და დაასაქმოს და შექმნას ახალი სამუშაო ადგილები. ასევე მინდა დავძინო, რომ ერთ-ერთი შედარებით კიდევ ახალი კომპონენტი, ეს არის სალიზინგო კომპანიების ჩართულობა ამ პროექტში. გავითვალისწინეთ რამ, რომ ასევე ბევრ კომპანიას თუნდაც უზრუნველყოფის კუთხით არ აქვს დამატებითი რესურსები, რომ წარადგინოს. სალიზინგო კომპანიები აქტიურად ჩაერთნენ. ქონება არის თვითონ ის შეძენილი ტექნიკა, რა თქმა უნდა. ამ პროცესებში თანადაფინანსება არის 12% და მეწარმეს დაახლოებით 3-დან 3-5% მაგ
მაქსიმუმ 5% ფარგლებში მოუწევს გადახდა, რაც არის ძალიან კარგი პირობა და ძალიან კარგი შესაძლებლობა ასევე რომ დამატებით პროექტები დამტკიცდეს და სულ ეს სალიზინგო პროექტი რაღაც დაახლოებით 1.5 რაც შევიდა განხორციელების სტადიაში და უკვე 3 მეწარმემ 3 კომპანიამ ისარგებლა ამ სერვისით და 3 პროექტი კონკრეტულად სალიზინგო კომპონენტის ფარგლებში დამტკიცდა. ასევე ჩვენ მუდმივად ვაპირებთ რომ დავაკვირდეთ ესე რომ ვთქვათ მოთხოვნას შევისწავლოთ პროექტები რაც მიმდინარეობს ესე რომ ვთქვათ განხილვის პროცესში და მაქსიმალურად რა თქმა უნდა ყველანაირი რისკის გადაზღვევით რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ მდგრადი სიცოცხლისუნარიანი პროექტების დამტკიცება მოხდეს მუდმივად ვაწარმოებთ ესე რომ ვთქვათ მონიტორინგს და მეწარმეებზე ორიენტირებულ კონკრეტულ პროექტებს შევიმუშავებთ და კონკრეტულ მექანიზმებს რათა მათ დავეხმაროთ ადრეულ სტადიაში და მინდა აქვე დავძინო ჩვენი ერთ-ერთი კომპონენტი რომელიც გახლავთ საკონსულტაციო მომსახურეობა ეს არის ასევე უმნიშვნელოვანესი რომ მეწარმემ მოამხდინოს თვითდამკვიდრება როგორც საქართველოს ბაზრებზე ასევე მოხდეს მათი ინტერნაციონალიზაცია და საექსპორტო ბაზრებისათვისება ამიტომ ჩვენ აქტიურად ასევე დავეხმარებით ექსპორტის ხელშეწყობის მექანიზმებით კონკრეტულად ამ მიმართულებითაც გვეგმავთ არაერთ მექანიზმს და ინსტრუმენტს და პროექტს და ჩვენი მთავარი მიზანი იქნება რომ შექმნილ საქართველოსში შექმნილი ნაწარმის ინტერნაციონალიზაცია და ექსპორტი მოხდეს უკვე სხვადასხვა ბაზრებზეც. მსმენელები არიან ხაზზე, მოდი მოუსმენთ მას და განვაგრძოთ საუბარი, გამარჯობა. ალო, ბძალეთ. ისაბნე, რამიდე ცოტა ეხა ჩავთე, ცოტა დამაგვიანდა დიდი ბოდიში. ისა, ძალიან მაინტერესებს, მე დიდი ხანია, ისა, ის პრეზენტაცია იყო ივლისში. მიკრობიზნესის წამოწყების ხელშეწყობის პროგრამა. ისა, აგვისტოდან დაწყებული, ვრეკავ მე ზაიქ აწარმოე საქართველოსში ეკონომიკის სამინისტროში ყოველ კვირას მეუბნებია რომ იმ კვირაში დაარეკეთ. ეგ გავიდა 5 თვე და ყოველ კვირას მეუბნებია იმ კვირაში დაარეკეთ და დავიღალე იცით? არის რამე პერსპექტივა რომ ამან იმოგვიმუშაოს? აი ამ დიდი მადლობა ზარსის კიდე ერთი ზარი არის სატელეფონო თუ შეიძლება. გამარჯობა. გაიტიშე 227-39-38-39 და ჩვენ ტელეფონში ნაუბრები. მინდა მივესალმო ჩვენ მსმენელს, მადლობა გადაუხადო შეკითხვისათვის. მიკრომეწარმეობის პროექტი ეს გახლავთ ახალი პროექტი, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს და მეწარმეობის სააგენტოს მეშვეობით განხორციელდება. მე მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც მოხდა პირველადი პრეზენტაცია, ეს იყო კონცეფციის წარდგენა მთავრობაზე. ეს იყო მაშინ ცოტა ინფორმაცია გავცადებული. ეს იყო მოკლე ინფორმაცია ეს წარდგენა ზაფხულში ამ ეტაპზე მიმდინარე ობს მუშაობა ჩვენ გამოვაცხადეთ ინტერესთა გამოხატვა რათა შეგვერჩია განმახორციელებელი ორგანიზაციები მოგახსენებათ რომ ეს პროექტი იწყება საქართველოს ყველა რეგიონში და წვდომა იქნება ყველა ესე რომ ვთქვა სოფელში და ყველა რაიონში აქედან გამომდინარე არის საკმაოდ მასშტაბური გარდა თბილისისა დიახ და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე დავასრულებთ კომპანიების შერჩევას და სავარაუდოდ თებერვლიდან უკვე მოხდება რეგიონებში მობილიზაცია და უკვე დაკავშირება მეწარმეებთან მე მინდა აქვე ვისარგებლოთ ყოველ შემთხვევაში და ორიოდე სიტყვით გითხრათ მიკრომეწარმეობის პროექტის შესახებ ეს გახლავთ ასევე ორი ინსტრუმენტის აერთიანებს მიკრომეწარმეობა ეს არის წვდომა განათლებაზე უნარების გაუმჯობესებაზე პირველი კომპონენტი სადაც მოხდება მეწარმეების და აქცენტი გაკეთდება ასევე იმ მეწარმეებზე რომელსაც თუნდაც არ გააჩნიათ აქამდე სამეწარმეო ბრუნვა თუ გამოცდილება მოხდება მათი დატრეინინგება უნარების გაუმჯობესება შემდგომ უკვე მეწარმეებს ნებათ შესაძლებლობა წარადგინონ რა თქმა უნდა ეს მარტივი ბიზნეს გეგმა იმ პროექტის შესახებ რომელიც მათ სურთ განახორციელონ თავიანთ რეგიონში თუ თავიანთ სოფელში და შერჩევის შემთხვევაში უკვე მათ მონაწილეობრივი გრანტი გადაეცემა სახელმწიფოს მხრიდან არა უმეტეს 5000 ლარისა თვითო მეწარმეზე ვალდებულება მეწარმის იქნება რომ 20% თანადაფინანსება ასევე თვითონ განახორციელოს ეს რეალურად პროექტის შეზღუდული არ არის სექტორი იქნება როგორც სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ასევე ინდუსტრიული მიმართულებით, ასევე სერვისების მიმართულებით, აქედან გამომდინარე შეზღუდვა არ აქვს მიკრომეწარმეობას და ორი კომპონენტი, როგორი რომელიც არის წვდომა განათლებაზე და უნარების გაუმჯობესებაზე და თანამონაწილეობრივი გრანტი, რომელიც მისცემ შესაძლებლობას ის თავისი იდეა უკვე გამომუშავებული უნარებით განახორციელოს პრაქტიკულად და შექმნას ახალი მიკროსაწარმო. მსმენელები არიან ხაზზე, გამარჯობა. როცაoverline ბიზნესის მხარდაჭერაზე ყოველთვის ინტერესდებიან. დიახ. გამარჯობათ. ხალხო, ამ კეთილმოს ამა კითხო. ზანეთ. მაქს ავეჯის საწარმო მოაწარმოებთ საუბრში ავეჯს. და ფსუს ექსპორტზე გატანა და ასევე დაფართოებას და როგორ შეიძლება რომ ჩავერთოთ აწარმოს საქართველოს პროგრამაში?
დიდი მადლობა ზარიშვილს, კიდევ ერთი სატელეფონო ზარია, მასაც მოუსმინო და შემდეგ ალბათ მოგვიწევს რეკლამაზე გასვლა. ძანეთ? Алло? ძანეთ? გამარჯობა, ისმის ჩემი ხმა? კი, კი, ისმის ძანეთ. ქავბატონ ქეთევანთან მინდოდა დამეცო ესეთი შეკითხვა. ესე იგი, სამკერვალო ბიზნესი მაქვს. Да, და ფიქრობ გაფართოებას, ასევე ხარისხობრივადაც და რაოდენობრივადაც. დიდი ახალი განაცხადების შეცენა. როგორც ვიცი, ლიზინგი დაემატა თქვენს პროგრამას. აი, რამდენად არის შესაძლებელი, რომ ჩვენი პროექტები დაფინანსდეს სამმართველოს? სადა გაქვთ თქვენ საწარმო თბილისში თუ რეგიონში? თბილისში, თბილისში. თბილისში, პრინციპში, დიდი მადლობა ზარიშვილს, 2017-39, 2018-39, ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები, ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ პასუხები დაგებრუნდებით, ასე რომ არ გადართეთ. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი ტელეფონის ნომრებია 2017-39, 2018-39, თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს, მე ვარ გიორგი კალანდაძე, ჩვენი სტუმარი ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ქეთევან ბოჭორიშვილი და ალბათ ჯობია დავიწყოთ უკვე პასუხით და მე ასევე მადლობა მინდა გადაუხადო მსმენელებს, ვინც შემოგვეხმიანა და დაინტერესება გამოთქვა აწარმოე საქართველოში პროგრამაში ჩართულობით. თავდაპირველად მინდა აღვნიშნო, რომ ამ პროექტის მთავარ მიზანს წარმოადგენს როგორც ახალი საწარმოების შექმნა, ასევე არსებულების გაფართოება. აქედან გამომდინარე ორივე რესპონდენტის ესე ვთქვათ ინიციატივა მისაღებია, რადგან ამ შემთხვევაში არის არსებულის გაფართოება, რომელიც აბსოლუტურად ჯდება ასევე პროგრამის მიზნებში. რაც შეეხება პირველ შემთხვევაში, როდესაც მეწარმე აღნიშნა ავეჯის გადამამუშავებელი საწარმო აქვს და უნდა გაფართოება. როგორც იცით, გაფართოება შეგვიძლია ჩვენ ორი ინსტრუმენტით დავეხმაროთ. ეს გახლავთ პირველი სესკის პროცენტის თანადაფინანსება. ამ შემთხვევაში თუ მეწარმეს ფინანსური რესურსი აინტერესებს, უნდა მიმართონ კომერციულ ბანკებს და მინდა აღნიშნო, რომ ამ პროექტში ჩართულია თითქმის ყველა მსხვილი კომერციული ბანკი და ბანკები, რამოდენიმე ბანკთანაც შეუძლიათ მოლაპარაკება აწარმოონ და უკეთესი პირობების შემთხვევაში იმ ბანკთან გააგრძელონ, ესე რომ ვთქვათ, მოლაპარაკებები. მეწარმე უნდა მიმართოს ბანკს, ბანკთან უნდა გაიაროს ყველანაირი პროცედურა, რაც ნიშნავს, რომ უნდა წარმოადგინოს ბიზნეს გეგმა, სხვადასხვა კრიტერიუმები, რაც ბანკს სჭირდება, და ბანკის სესხის დამტკიცების შემთხვევაში უკვე ბანკი ავტომატურ რეჟიმში გვიგზავნის ინფორმაციას და თუ სესხის მოცულობა შეადგენს 2 მილიონ აშშ დოლარს, მაშინ ეს სესხი ავტომატურად მტკიცდება. თუ არის სესხი 2 მილიონ აშშ დოლარზე მეტი, უკვე ამ საკითხს ამზადებთ და გაგვაქვს მთავრობაზე ინფორმაციის მიწოდების სახით და უკვე შემდგომ დასტურის შემდეგ დაუბრუნდებით მეწარმეს. რაც შეეხება მეორე ინსტრუმენტს, რომელიც გახლავთ ქონების, თუ მეწარმეს აქვს საწარმო და აინტერესებს ქონება, რადგან დამატებითი ტერიტორია საჭიროებს, რომ გააფართოვოს თავის საწარმო, ამ შემთხვევაში მეწარმემ უნდა მიმართოს ეკონომიკის სამინისტროს, ქონების მართვის სააგენტოს. ასევე მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და აღნიშნო, რომ ამ პროგრამას ყველანაირი საინფორმაციო უზრუნველყოფა და ყველანაირი დეტალები არსებობს. განთავსებულია ინფორმაცია ვებ ინტერნეტ საიტზე, ქართული წერტილი GE, პირველი ასო QT არის მიმართული, სადაც არის იდენტიფიცირებული დაახლოებით 100-მდე უძრავი ქონება, როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთ. მეწარმე უნდა აღწეროს წერილში, დააფიქსიროს, თუ რომელ ქონებაზე აქვს აქცენტი და ასევე რა რის გაკეთებას აპირებს. და უკვე შემდეგ დაიწყება კონსულტაცია. მეწარმე უნდა წარმოადგინოს საბანკო გარანტია ინვესტიციის ვალდებულებაზე და დაახლოებით 10 დღის განმავლობაში უკვე მეწარმეს ვალდებულებით გადაეცემა ეს ქონება და ვალდებულება შეადგენს, რომ 2 წლის განმავლობაში უნდა შექმნას ახალი საწარმო და განახორციელოს ახალშეკრულებით ნაგეისრის საინვესტიციო ვალდებულება. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ როგორც უკვე აღნიშნე 100-მდე ქონება გვაქვს იდენტიფიცირებული, თუმცა მეწარმეს შეუძლია სხვა ქონებაზეც გააკეთოს, თუ ეს სახელმწიფო საკუთრებაშია და არანაირი, ესე რომ ვთქვათ, ვალდებულება ამ ქონებას არ გააჩნია, ჩვენ შეგვიძლია ეს ქონებაც განვიხილოთ, შევაფასოთ, დავადგინოთ დღევანდელი საბაზრო ღირებულება, შევიტანოთ აწარმოე საქართველოში პროგრამის ნუსხაში და უკვე იგივე პირობები გავავრცელოთ ამ შემოთავაზებულ ქონებაზეც. აქედან გამომდინარე, მინდა ისევ მოკლედ განვარტო, თუ ეს არის სესხი, სესხის შემთხვევაში ბანკთან უნდა აწარმოონ მოლაპარაკებები, ხოლო თუ ეს არის ქონების ნაწილი, მაშინ უნდა ეკონომიკის სამინისტროში და კონკრეტულად ქონების მართვის სააგენტოში დააფიქსირონ თავიანთი განაცხადი და ინტერესი. ასე მეორე შეკითხვა გახლდათ გაფართოების შემთხვევა, სამკერვალო ინდუსტრია. მე ამ ქალბატონს მინდა მიმართო და ასევე აღნიშნა, რომ რა თქმა უნდა შეუძლია ისარგებლოს და ალბათ შეიძლება უფრო უკეთეს, თუ ეს
მისი ხარჯები კონკრეტულად ტექნიკის ტექნოლოგიების შეძენას ემსახურება და ხარისხობრივად იყო საუბარი რომ უნდა გააფართოვოს თავის აწარმო ამ შემთხვევაში შეუძლია მიმართოს ან ბანკს ან სალიზინგო მომსახურებას და უკვე სალიზინგო პროგრამაში თუ ჩაერთვება უკვე ქალბატონს არც გირაოს უზრუნველყოფის წარდგენა დაჭირდება და შეუძლია ისარგებლოს სალიზინგო მომსახურებით სადაც ასევე ეკონომიკის სამინისტრო და მეწარმეობის სააგენტო დაახლოებით 12%-ამდე სესკის პროცენტის თანადაფინანსებას განახორციელებს. მსმენელები არიან ხალხზე. ბრძანეთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ალო. ბრძანეთ. ისა, ქალბატონ ქეთევანთან მათ ეს შეკითხვა. ქალბატონ ქეთევან, ძალიან დამაინტერესა თქვენმა დღევანდელმა საუბარმა და ბევრი კი არ შეიძლება მომცეთ თქვენი ოფისის კოორდინატები, რომ მოვიდეთ და ჩემი გეგმები გაგაცნოთ. კი ბატონო, და კიდევ ერთი სატელეფონო ზარია. გამარჯობა. ბრძანეთ. ისეთ შეკითხვა მაქვს. შაშან ოქტომბერში თქვენ დაანონსეთ უძრავი ქონების ბაზრის კვლევა. რა შედეგები გაქვთ ახლა და როგორ იმოქმედებს ეს რეგიონებში სამშენებლო სექტორის განვითარებაზე? დიდი მადლობა. 2017-139, 2018-139, ეს ჩვენ ტელეფონის ნომრები პრინციპში. ჩვენმა პირველმა სამშენებლო დარეკა იქ იყო, ასევე მათ შეიძლება აიღოს ალბათ ისარგებლოს იმ სერვისით, რომელიც ცოდნის ანუ ტრენინგის მიმართ მიწოდებასაც გულისხმობს, იმიტომ რომ საუბარია თქვათ ექსპორტზე და ალბათ შესაძლებელია რომ მას ასევე აღმოუჩინოთ თქვენ გარკვეული დახმარება ამ თვალსაზრისითაც. პრინციპში თუმცა ეს უკვე ექსპორტის ხელშეწყობა გახლავთ ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და მიზანი. მეწარმეობის სააგენტოში ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ექსპორტის ხელშეწყობას და მიზანმიმართული კონკრეტული ღონისძიებებიც ვრცელდება ამ ეტაპზე. გვაქვს აგეგმილი არაერთი საერთაშორისო გამოფენა, სადაც ქართულ კომპანიების პროდუქციის წარდგენა ხდება და კონკრეტულად მყიდველებთან დაკავშირება. თუმცა ჩვენ ამ მიმართულებით გვინდა რომ კიდევ უფრო გავაფართოვოთ მუშაობა და აქცენტები და იმ მეწარმეებს ხელი შეუწყოთ, ვისაც გააჩნია საექსპორტო პროდუქცია ან იმ ეტაპამდე მივიყვანოთ კომპანია, რომელიც უკვე იქნება მზა ექსპორტისათვის და საერთაშორისო მასშტაბებზე გასვლისათვის. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, გვექნება არაერთი სხვადასხვა ტიპის ინსტრუმენტი, რომელიც ასევე ხელ შეუწყობს ექსპორტს და ბაზრების დივერსიფიცირებას და ასევე რა თქმა უნდა პროდუქციის დივერსიფიცირებას. მინდა აღვნიშნო, ეკონომიკის სამინისტროში არის ცხელი ხაზი აწარმოე პროგრამასთან დაკავშირებით. თქვენ შეგიძლიათ ამ პროგრამაზე და მე ვთხოვ თუ შეიძლება ინტერნეტით ამოვიღოთ ეს ტელეფონი და ვებგვერდი, რომელიც არის ასევე ქართული წერტილი GE, მობრძანდეთ. რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით უფრო ჩვენ გვაქვს ფორმატი ორმხრივი კონსულტაციები და ორმხრივი შეხვედრები და უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ ამ თითოეული პროექტის და მექანიზმის შესახებ და თუ როგორ შეიძლება რომ ჩაერთოს მეწარმე ამ პროექტებში. თუ პრინციპში მისვლა შეიძლება ალბათ. კი, მისვლა და დარეკვა, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროში პირველ სართულზე არის ტიბატანო და ნებისმიერი ფორმატით, რა თქმა უნდა, მუშაობა არის ჩვენთვის მისაღები და გვაქვს არაერთი ასეთი, ესე რომ ვთქვათ, შემთხვევა. და მინდა ვისარგებლო მეორე და მეორე ზარის შესახებ, რომელიც ეხება უძრავი ქონების შესწავლას. დიახ, ჩვენ დაახლოებით რამოდენიმე თვის წინ დაუკვეთეთ საერთაშორისო კომპანია კოლიერს უძრავი ბაზრის შესწავლა, რომელიც მოიცავს როგორც საცხოვრებელი ბაზრის, ასევე საოფისე, ტურიზმის კუთხით და სასტუმროების მიმართულებით, ლოჯისტიკა, სათავსე მეურნეობები, ასევე შესწავლილი გვექნება როგორც თბილისი, ასევე სხვა მთავარი ქალაქები. ეს კვლევა ბოლო სტადიაში არის და ჩვენ სავარაუდოდ თებერვლის პირველ რიცხვებში გვექნება პრეზენტაციები, ეს ინფორმაცია იქნება საჯარო, ყველასათვის ხელმისაწვდომი, აუცილებლად გამოქვეყნდება როგორც ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზე, ასევე სხვადასხვა მედია საშუალებებით გავრცელდება ეს ინფორმაცია და ძალიან დეტალური, ესე რომ ვთქვათ, უძრავი ქონების მიმოხილვა იქნება წარმოდგენილი და უკვე შედეგების შესახებ და რეზულტატების შესახებ ცოტა მოგვიანებით, ანუ თებერვლის პირველ კვირაში ვისაუბრებ და რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან კარგი ინსტრუმენტი ყველა ბიზნესისათვის, რომ თუნდაც თავიანთი საქმიანობების დაგეგმოს, ნახოს რა შესაძლებლობებია ჩვენ ქვეყანაში, რა მიმართულებით შეიძლება განვითარება, ასევე ეს შესწავლები იქნება ძალიან კარგი ინსტრუმენტი, რომ მოვიძიოთ დამატებითი ინვესტიციები, რადგან აქ უფრო
უბრალოდ ზოგადად არ იქნება საუბარი თუ რამდენი ვთქვა რა შესაძლებლობები და რა ესე რომ ვთქვა სად არის ციცარიელე, სადაც შეიძლება რომ ინვესტორმა აიეთვისას კონკრეტულად ციფრებში და რიცხვებში იქნება გამოხატული ამ შესწავლის საფუძველზე და სწორედ ეს იყო ჩვენი მთავარი მიზანი რომ დაგვენახა თუ რა მდგომარეობა არის უძრავი ქონების მიმართულებით და რა შესაძლებლობები შეიძლება დაინახოს ინვესტორმა და ბიზნესმენმა. ცნობები არიან ხაზზე, გამარჯობა პირდაპირ ეს ხარ ბძანეთ. Алло. Ბძანეთ. გამარჯობათ. ილოვლიქში მოგესალმებით. მე გაწუხებთ სამეგრელოს რეგიონიდან, ზუგდიდიდან. ერთი კითხვა მაქვს ალბათონ ქეთევანთან. აი, მიკრო დაფინანსების პროგრამასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ გვაქვს რაღაც იდეა ზუგდიდში განსახორციელებლად, უბრალოდ აი ფული არა გვაქვს იმისთვის, რომ ეს გავაკეთოთ და გვაინტერესებდა აი როგორ თბილისში და ჩამოვიდეთ რაღაც განაცხადი შევავსოთ თუ როგორ მოხდება ეს ყველაფერი ამის გაკეთება. და კიდე მადლობა მითხოდა ასევე მეთქვა ამ წამოწყებისთვის ეს მართლაც სულს მოუთქვამს განსაკუთრებით სოფლის მოსახლეობას. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. კიდევ ერთი სატელეფონო ზარი რამდენიც მასწავლებენ. გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველში წარმატებები მინდა უსურვო ქალბატონ ზამის სტრუქტურებს ასეთი შეკითხვა მოხდა, ესე იგი თუ გახსოვთ, არ ვიცი რამდენად ეხება თქვენ სფეროს, მაგრამ ინფორმაცია თუ გაქვს, იყო ადრე დაზღვევები, ანუ თუ ვიღაცას პროდუქტი გაუფისდებოდა წვიმის სეტყვის თუ ასე შემიძლია გამო, სახელმწიფო უნაზღაურებდა ერთ მნიშვნელოვნად. ეხლა თუ დამთავრდა ეს პროექტი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ სოფელს ასე თუ ისე მშრომელკაც ჩემიაზე ფული გაუჭდა და ღმერთმა უმრავლოს, მაგრამ აი ეს ფული უკვე სხვა მიმართულებით უნდა მიემართოს და თუ დაიწყო ეს სახელმწიფო საყოველთაო დაზღვევები, რომელიც თვითონ მოსახლეობა უნდა დაიდააზიოს. ანუ დაზღვევა პროგრამა დაწყებულია, ამაზე ჩვენ არაერთხელ დაგვითმია ეთერი და საომალთაც უნებრივი ვისაუბრეთ ამ საკითხზე. დიდი მადლობა ზარისთვის. 2017-139 ან 2018-139 ჩვენ ტელეფონის ნომრები დაგვირეკეთ. მინდა პირველ შეკითხვას უპასუხო. თავდაპირველად ეს გახლავთ ისევ მიკრომეწარმეობა და კითხვა დაისვა თუ არის რეგიონში რას აკეთებს მეწარმე ამ შემთხვევაში ჩამოდის თბილისში თუ ადგილზე ხდება ამის მობილიზება. სწორედ მე თავიდანვე აღვნიშნე რომ ამ პროგრამის კონცეფციის შემუშავება და პრეზენტაცია მოხდა გასული წლის შემოდგომას, თუმცა 6 თვის განმავლობაში ჩვენ ვახდენთ ძალიან კონკრეტულად გაწერას თუ როგორი სტრუქტურა ექნება, რომ მაქსიმალურად მოხდეს სტაკების სწორედ ათვისება, სწორედ განკარგვა. ჩვენ გამოვაცხადეთ ასევე ეს ტენდერი, რომლის საფუძველზეც ვართ შერჩევის პროცესში იმ კომპანიებისა, რომლებიც უშუალოდ განახორციელებენ ამ პროექტის ადგილზე. ანუ მეწარმეს არ მოუწევს ქალაქში ჩამოსვლა, თბილისში ჩამოსვლა. იგი შეიქმნება ადგილობრივი, ესე რომ ვთქვათ, ადგილობრივად შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომლებიც პირიქით თვითონ ივლიან ასევე რაიონებში, სოფლებში, გააკეთებენ მობილიზებას, პირველ რიგში ინფორმაციულ მობილიზებას, ასევე ტრეინინგები შეიქმნება ცენტრები, სადაც მოხდება დატრეინინგება ამ მეწარმეების ადგილობრივად, აქ მაქსიმუმ შეიძლება თუნდაც რამოდენიმე სოფელი გაერთიანდეს ან მიმდებარედ მოხდეს, მაგრამ ეს არ იქნება ნამდვილად, რომ ქალაქში და დედაქალაქში მოუწიოს მეწარმეს ჩამოსვლა. და რაც შეეხება მიკრომეწარმეობას, აქ უმნიშვნელოვანესია რომ იყოს იდეა და ეს იდეა უკვე რაღაც ფორმაში ბიზნეს გეგმათი იყოს წარმოდგენილი, რომლის ესე რომ ვთქვა შემუშავებაში მოხდება ძალიან დიდი ჩვენი მხრიდან დახმარება და ამ უშუალოდ ორგანიზაციის მიერ უნარების გაუმჯობესების კუთხით მრავალი ტრეინინგის ჩატარება, ხოლო მეორე ეტაპი იქნება სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსება გრანტის სახით არაუმეტეს 5000 ლარისა, თუმცა მეწარმეს ვალდებულება ენიჭება რომ 20%-ის თანადაფინანსება თავად განახორციელოს, რათა უმნიშვნელოვანესია, რომ თვითონაც მისი მხრიდან იყოს მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობა ამ პროექტის მიმართ და მაღალი, როგორც ვთქვათ, განხორციელების პროცესში, ასევე ამის შემდგომაც. აქედან გამომდინარე, ამ პირველ მიკრომეწარმეობის პროექტში მნიშვნელოვანია იდეა, შემდგომ ამ იდეის ბიზნეს გეგმად გადაქცევა და 20%-ის ფინანსურად მონაწილეობა. დანარჩენს უკვე სახელმწიფო. Да, мы сейчас пока официально გამოცხადება ალბათ ემერალში. კი ბატონო, უკვე ბოლო ეტაპზე ვართ პროექტის, ესე რომ ვთქვათ, კომპანიების შერჩევაში და დეტალების დამუშავებაში და უკვე სავარაუდოდ თებერვლიდან მოხდება, ესე რომ ვთქვათ, საქართველოს დაიყოფა ლოტებად და ამ ლოტების მიხედვით დაიწყება ამ პროექტის განხორციელება.
მსვლელები არიან ხაზზე, დარეკეთ თუ გინდათ რომ მოასწროთ და ქალბატონმა ქეთი ბოჭორიშვილმა თქვენ კითხოს გასცეს პასუხი 2017-139 ან 2018-139 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები და კიდევ ერთ სატელეფონო ზარი არის შემოსული. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, დგენთანეთ. გამარჯობა. გახლავართ ჰიდროგეოლოგი. წყალთან მიმართებაში არის რაიმე შეზღუდვა? ან თუ შესაძლებელია რომ ის წყალი რომელიც არის მინერალური წყალი ჩვენთვის არის არამოხმარებადი საქართველოში, რომ გავხადოთ მოხმარებადი, იმიტომ რომ ერთადერთი პროდუქტი რომელიც შეიძლება საქართველოს ექსპორტზე გაიტაროს პირველ რიგში არის წყალი. დიდი მადლობა ზარისთვის. კიდევ ერთ სატელეფონო ზარია, მაგას მოუშვით. გამარჯობა, ბძანეთ. ხო. ბძანეთ. პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? პირდაპირ ეთერში ხარ, ბძანეთ. დიახ, გამარჯობა. ერთი კითხვა მაქვს, აი, სად შეიძლება? სად შეიძლება მივიდეთ აი ოფისში, სადაც შეიძლება აი ამ საკითხების გარკვევა? დიდი სამინისტროში, აი ქალბატონ ქეთევანთან მაქვს კითხვა, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტროში ვიყავით და იქ ნუ კონკრეტულს არაფერს არ გვეუბნებიან და დიდი მადლობა. ცარისთვის, ალბათ ქალბატონ ქეთევანი გეტყვით უფრო დეტალურად ამ თემაზე. მინდა აღნიშნო, რომ ეკონომიკის სამინისტროში ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული პირველადი ინფორმაციის გაცემა, თუმცა დაწერილებით ინფორმაცია და კონკრეტულად თუ არის უკვე პროექტი, შესაძლებელია მიმართოთ მეწარმეობის განვითარების სააგენტოს, მოგახსენებთ ცოტა მოგვიანებით მათ მისამართსაც და შეგიძლიათ უფრო დეტალურად მეწარმეობის განვითარების სააგენტოში მიმართოთ და გამოითხოვოთ ინფორმაცია. ასევე მინდა აღნიშნო წყალთან მიმართებაში სექტორები წყალის შეზღუდვა წყალს არ გააჩნია, შეუძლია წყლის კომპანიების ჩაერთნონ ამ პროექტში და მიიღონ ეს არსებული მექანიზმები და პროექტები, რაც აწარმოე საქართველოს პროგრამაში ხორციელდება. აქვე დავძენ იგივე ვებგვერდზე ქართული წერტილი GE, განთავსებულია ყველა ის მიმართულება სექტორი კოდების მიხედვით, რომელიც ჩართულია აწარმოე საქართველოში პროგრამაში და ეს თითქმის ყველა სფეროს ფარავს და ყველა მიმართულებას, როგორც ინდუსტრიული, ასევე სოფლის მეურნეობის კუთხით, თუმცა სოფლის მეურნეობის კუთხით ეს არის ძირითადად გადამამუშავებაზე და მაღალტექნოლოგიურ საწარმოებზე დაფუძნებული კომპანიები. ასევე აქვე დავძენ ინფორმაცია, სოფლის მეურნეობას გააჩნია დამატებით კიდევ სხვა პროექტები, თითქმის 7 სხვადასხვა ტიპის პროექტი და პროგრამა გააჩნია, სადაც სხვადასხვა ხელშეწყობის პროექტი, მექანიზმია დანერგილი, რათა საბოლოო ჯამში სოფლის მეურნეობის სექტორის ხელშეწყობის პროექტები განხორციელდეს და დაიწყოს ჩვენს ქვეყანაში. მსმენელები არიან ხაზზე. გამარჯობა, ძალიან მოგეთუ შეიძლება და თქვენი პასუხი მოასწროთ. გამარჯობათ. დიახ. არ ვიცი, ეხა ჩავერთო თქვენ გადაცემაში და რამდენად ეხება თქვენ სტუმარს ეს თემა, მაგრამ მე მინდა იმ საკითხს შევეთხო, როგორ იყიდება პური მარკეტებში და როგორ მოაქვს ეს პური მარკეტებში? ანუ საბარგულებში უკვია. სამწუხაროდ ეს სასურველობის თემა და მოგვიანებით ამ თემასთან დაკავშირებით სპეციალურ გადაცემას მიუძღვნით. დიდი მადლობა ზარისთვის. თუ შეიძლება მეორე შეკითხვა. მოგესალმებით, გესმით ჩემი ხმა? დიახ. ასეთი კითხვა მაქვს. ვაწარმოებ პროდუქციას, რომელიც თითქმის 2 წელია ადგილობრივ ბაზაზე წარმატებით მეყიდება. და უცხოეთიდან არის მოთხოვნები, მაგრამ ვერ გავდივართ ბაზარზე, ექსპორტზე უცხოეთში და ვის შეიძლება რომ მიმართო რომ მოგეხმაროს ამ საკითხში? და რა არის ამის მიზეზი? მიზეზი რა არის, ბატონო? მიზეზი? დიახ. Ну, ალბათ გამოცდილება. აჰა, გასკეთებ. დიდი მადლობა. ბატონო, ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, როგორც უკვე აღნიშნე, ექსპორტის ხელშეწყობა არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და დავეხმაროთ მეწარმეებს საერთაშორისო ბაზარზე შეხსევის მიმართულებით. მინდა ასევე გთხოვოთ, რომ დაგვიკავშირდეთ იგივე ეკონომიკის სამინისტროში, მეწარმეობის განვითარების სააგენტოში. ჩვენ ასევე დავრჩებით ხაზზე და მოგაწვით ტელეფონის ნომრებს და ვართ მზადრო დაგეხმაროთ და სწორედ ესეთ კომპანიებს ვეძებთ, ვისაც გააჩნია უკვე პროდუქცია და შესაძლებელია უკვე მათი დახმარება და საექსპორტო ბაზრებზე ათვისება. ჩვენ შეგვიძლია როგორც კონსულტაციების კუთხით, იგივე გამოცდილების გაზიარება, იგივე კონკრეტულად რაზე უნდა მიექცეს ყურადღება, ხოლო უკვე შემდგომ კონკრეტული მყიდველების დაკავშირებაში დაგეხმაროთ და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მიმართულება ექსპორტის ხელშეწყობის კუთხით. დიდი მადლობა და ძალიან მოკლედ, ჩვენ ფაქტობრივად წუთზე ნაკლები დავჭა. ერთი რამზე მინდა კითხოთ, სადღაც ნახე სააგენტოში სათამაშო ბიზნესის მსხვილი კომპანია შემოდის, დიდი კაზინო, რამდენად მართალია ეს და
თქვენი ინფორმაცია იყო და თუ შეგეძლოთ დავუთხრათ. კი ბატონო, იცით რომ ინვესტიციები არის უმნიშვნელოვანესი, მესამე კვარტალში კონკრეტულად დაფიქსირდა საკმაოდ მაღალი ინვესტიციების ზრდა წინა წლებთან შედარებით, რაც არის უმნიშვნელოვანესი. არის რამოდენიმე პროექტი, რომელზეც აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, ეს იქნება იგივე მეწარმეობის კუთხით, ტურიზმის კუთხით, არაერთი საინტერესო პროექტი იგეგმება და დაანონსებულია როგორც მშენებლობის კუთხით, ასევე განვითარების კუთხით. რაც შეეხება კაზინოს თემაზე ამ კონკრეტულ შეკითხვას, ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომელიც თითქმის დასრულების სტადიაში არის საერთაშორისო ძალიან ცნობილ კაზინო ოპერატორთან. ეს იქნება პირველ რიგში ბათუმში, თუმცა იგეგმება შემდგომ მათი ქსელის გაფართოება. მინდა აღვნიშნო, რომ ეს რეალურად არ არის უბრალოდ კაზინოს, ეს არის გასართობი ცენტრი, რომელიც ინტეგრირებული იქნება სხვადასხვა საქმიანობასთან, იგივე საცალო ვაჭრობასთან, იგივე მაღალი კლასის ესე ვთქვათ სამზარეულოსთან და რაც დამატებით, რა თქმა უნდა, მოიზიდავს კიდევ ტურისტებს შენს ქვეყანაში სხვადასხვა ქვეყნებიდან და რა თქმა უნდა შეიქმნება კიდევ ძალიან საინტერესო ინფრასტრუქტურა ამ მიმართულებით. დიდი მადლობა, ჩვენ ამით კი ვასრულებთ გამოშვებას და ერთმანეთს შევხვდებით უკვე ორ შაბათს.